Mozart მაყურებელთა თეატრში ეროვნული სასახლის თეატრალურმა სტუდიამ არლეკინის სპექტაკლი „სარკბილეთის ქვეყანა“ წარმოადგინა. სპექტაკლი საქველმოქმედო ხასიათს ატარებდა, წარმოადგენდა სოლიდარობის ფონდის ბენეფიციარები და მათი მშობლები ესწრებოდნენ. აღსანიშნავია, რომ სტუდია არლეკინის ამ წარმოადგენამ ცოტა ხნის წინ გამართულ ქუთაისის საერთაშორისო სასკოლო თეატრალურ ფესტივალზე გრან-პრი დაიმსახურა, როგორც წლის საუკეთესო სპექტაკლმა. ირმა მალაციძის ნაწარმოების მიხედვით დადგმულ სპექტაკლში მოქმედება ზღაპრულ ქვეყანა სარკბილეთში ვითარდება, სადაც სახლები მურების ქილებს გავს, ციდან ტკბილი წვიმა მოდის, დღისით ფორთოხლის მზე ანათებს, ღამით კი ბანანის მთვარე ამოდის. სპექტაკლის დასასრულს მოზარდ მაყურებელთა თეატრში შეკრებილ პატარა მაყურებელს მაყურებლებს სათამაშოები და ტკბილეული გადასცეს საჩუქრად. ძალიან სასიხარულოა, როცა საკუთარ პიესას აი სცენაზე ხედავ, როგორ შენი პერსონაჟები როგორები არიან, ასე ვთქვათ, სინამდვილეში. ძალიან ულამაზესი კოსტიუმები იყო, ულამაზესი დადგმა იყო, ძალიან ლამაზი მუსიკით. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ჩემი ეს საკურეთის ქვეყანა ბავშვებს ძალიან უყვართ წიგნი. და როცა სცენაზე ხედავ, კიდე სულ სხვა ემოცია ემატება, სულ სხვა განცდაა და ბავშვები ყავს არაჩვეულებრივები. მართლა მე ვფიქრობ ძალიან კარგად გაართვეს თავია ამ დავალებას, რაც ჩვენგან ჰქონდათ მიღებული. ჩვენი სპექტაკლი საქველმოქმედო ხასიათის იყო დღეს და სტუმრად ყავდნენ სოლიდარობის ფონდის გმირი ბავშვები და ფიქრობ, რომ ეს დღე გაულამაზეთ და ნამდვილად შეუქმნით სახალხო განწყობა. ამ სცენისთვის და ამ თეატრისთვის შემზადებოდი და ძალიან მიხარია, რომ აქ მოვედი და ამდენი ხალხი დამესწროდა. ზოგიერთ ბავშვს ცრემლიც კი ჩამოსდიოდა, რომ უნდათ რომ ყველაფერი კარგად ყოფილიყო. მეც კი წამომივიდა ცრემლი, რადგან მინდოდა რომ ბედნიერი ყოფილიყავი და კარგად მეთამაშა. ძალიან კარგი იყო და ძალიან მომეწონა და ყველაზე კარგი იყო და ჩემ მასწავლებლებს მინდა მადლობა გადავუხადო.